დილამშვიდობის. მამალი რომ გუდულში ყვირის, გამოუშვენეთა. რა ფერ ხართ? ყავა მოვიდუღე რომ თქვენთან ერთად ვაპირებდი დალევა. მაგრამ შუქი ჩაქრა. ენერგო პრო. შენ ამოწყდი. ხო და შემომელია. კიდევ კარგი. დილას ცოტა თეატრი ავდექი რომ მე კი დავიღალ ესე გაიქე გამოიქეთ და ნახევარი საათი თეატრი ავდექი რომ უფრო ბავშვებსაც მალე გავახუძებ მეთქი და ძალიან სირბილი არ მოგვინდება თქვა ჩქარა თმა ჩქარა კბილი ჩქარა ყური ცხვირი რავით თმა ვთქვი უკვე ხო და რომ დრო დგები ხოლმე დაახლოებით 808 აკლია 8-ზე რაღაცა ავდექი ხალი 820 წუთზე საქმიანი იერით დავიწყე მოძრაობა ჩავედი შევყარე სარეცხი რაღაცა მეთქი თანის წამოვიღე ნინოს მასაჟის ატრიბუტები რომ გავრეცხავ მეთქი და დღეს ჩავაბარე უკვე მეტია ორი წამი მე თან მიყავს ხოლმე ვიდეოში რომ პარტი შრიალი ისახსოვდეთ ხო და ჩაქრა შუქი მოკლედ არც გნიავი არ არაფერი არ არის უკვე აი ნერვებიც კი აღარ გეშლება და აი რო გეშლება რა რას იზავ არ თერაპიის სუ არა ნერვიულობეთ ეხლა მოვიდა ისევ ჩაქრა კიდე კაი დილას ადრიანა შევაერთე ცოტა ტელეფონი რა წესია ეს რა და ეს არის მანქანა გამოიერთა და ეხლა სარეცხი ყველა წყალში და ვсё ჩაუმიშვი ან დაირეცხება ან არა გამოვადრე და დენიდან რო რა ვიცი ხანი ისეთი მაღალი ძაბუა მოდის ხოლმე რო იქნება აი მე არ ვიცი რა დაიღალა ნერვი ამ ბოლო ხანებში დაკურებული ვარ რას რაღაცა რომ დავგეგმო. აი ხლა გუშინ რომ უნდა და ხო გითხარით წინაზე რომ უყურებ ხოლმე ტორტების მეფეს ან რაღაცა ჩემი საოცნებო კაბა ესეთი გადაცემები როა ხოლმე და გადავთ პირველ არხზე რომ მეთქი მოუძებრი მითქო. ლაშა რაღაცას უყურებდა და რო წავიდა დაწვა კლეთ ტელევიზორის ბატონ პატრონი როცა გავხდი. გადავთ რომ გვიან უყურებ ხოლმე რა თან გსოვდი. სანამ იმ გადაცემამდე მივედი ძალიან მიყვარს ფილმი 2012 ხო და ჩავრთეს ნახევრ რამდენ რომ მივედი და უყურებდი ვიფიქრე რომ მოდი მეთქი ახლა წავა წადი მანან საქმეს ძილს უნდა გაიმწარებ და დილაზე რომ გავუშვებ ბავშვებს და სულ ყველა სკოლაში თან დაუთოვებ და თან უყურე გადავახოვდი. ხო და იგეგმა მქონდა დღეს. იმიტომ ქალივით ლუბიოდილა ადრიანა მოვიტარებეთ კი ბარემ დავდგავთ ხო? ძალიან ხარო უყრი ესე. ხო და გეგმა რა, გეგმა რო მე რა ასა გეგმავ და ჯეკი გოგო უყურე რა. საერთოდ სხვანაირად მინდოდა დღეს და რო ჩამერთა კამერა, მაგრამ არ გამოვიდა კიდე. ეხა უბრალოდ რადგან მე ყავასთან ერთად მინდოდა თქვენთან ერთად მოსვლა. და ეს შემობესვა. ეხა იქნებ ყავაზე თქვენ მოგისწროთ. და თქვენ დალიოთ ჩემთან ერთად.
დღეს პარასკევია, დღეს სახლიდან გასვლის ბოლო დღეა ჩემი. ბავშვებთან დავწყავს. კიდე ერთი კვირა და მე საერთოდ აღარ გამოდის და მაგათ როგორ მიხარ? ეხლა დღეს სამთრის ფეხსაცმელების ის არის დეგუსტაცია. იონე შაშარაც ეცვა, ის გამოუტანე, მე უთხარია ერთი იმედია ჩაეტევი თქო ამ ფეხსაცმელებში, შაშან უყიდეთ. ყავისები დიდი მაღალი ჩექმები, რომ სუფეხი ზრო უწევს ხოლმე ყოფ მსიარული ძირითადად რა და ზუსტად ანალოგიურები აქვს სხვებიც. მეთქი ერთი ზომისები რა და იმედია მეთქი თანდაცმები და არ არის დაპატარავებული ეს და არა ისე კარგად მოუვიდა და ის ახლებიც ესე იგი აქ იოანეს. ნინოს უნდა ვნახო, ნინოსაც შაშარა ეცვა ნინოს ჩექმები. არ მახსოვს. დაბლა მაქვს გმარანში ხომოვაცარიელი და მილაგია შუშიანი გასაწევი პატარა სათავსოა და ფეხსაცმელები ჩავიდნენ. უკეთ უნდა ნახო. დილასთან იმაზე იოანეს ვეუბნეოდი რა, რომ იქიდან მოდის ფეხით ძირითადად. და რატო მოდის ფეხით? ძალიან გაუბრაზდი მეც. აულაშახო საერთოდ. და ზოგადად ეგ მარტო ჩვენი პრობლემა არ არის. რატო მოდის ფეხი? იმიტომ რომ ჩვენთან ბევრჯერ მითქვი რომ მარშრუტკები სოფელში მოკლედ მოძრავი ადამიანი, ხა მე რომ ჩავჯდე და სადღაც სოფლის ბოლოში ჩამოვიდე სოფლის და მოკლედ სოფელში გადასახადი არ არის, სოფლიდან სოფელში რომ მარტყოფში რომ იმოძრაო გადასახადს არ იხდი მარშრუტკის. და ჩვენი სკოლა არის საკმაოდ ქვემოთ სოფლის დასაწყისში და ჩვენ რამის იქ ვართ? 3-ზე მეტი კილომეტრი ან თუ არა და მეტიც არის. და მოდის ხოლმე ფეხით და მიზეზია ერთი რაღაც. არიან მარშრუტკის ძღოლები, რომლებიც ასულ ბავშვებს ეუბნევიან, რომ დროზე ამოდი, მაგვიანდება, ახალგაზრდა ხარ, შეხელა რომ ვიყავი, ფეხი დავდიოდი. ეს კიდე ძალიან ლაითად ვლაპარაკობ, სინამდვილეში ისეთი მიმართვები აქვთ. არიან 2-3 შოფერი ძღოლი თუ რა ვიცი თქვი. და იმიტომ და არც აღარ სიამოვნებთ უკვე ამ ბავშვებსაც, 10 კლასელია. არ უნდა რომ არ უნდა რა სურვილიც არ აქვს შეეპასუხოს და უთხრას რომ აი რა გავაკეთე, მთელი 4 კილომეტრი ფეხი თავია რო? კაი, ამოიულის და ამოდის კიდეც. შემდეგ აქ ხან ცეკვა, ხან აქვთ მუსიკის რეპეტიცია ანსამბლის. ამო დროში უნდა მოასწროს ბავშვმა ამოსვლაც, მეცადინეობაც, მერე იქ წასვლა, მერე აქ წასვლა და ახალგაზრდები ხართ თქვენ, ხელები რო ვიყავით, ფეხით მოძრაობდით, სკოლაში ფეხით დავდიოდით. ეგენი რო ახალგაზრდები იყვნენ, სკოლაში იყო, სოფელში იყო, ეხლა არის ორი სკოლა, ორი დიდი სკოლა, მეორე საშუალო და პირველი საშუალო. ჩვენ ვართ მეორეში, ძველ ყველაზე ძველი სკოლა რომელიც. და მაშინ სოფელში იყო ორი ახალი, არა ზემოთაც იყო, ტევალში, ალიხევშიც იყო, სამი სკოლა იყო პატარა დაწყებითები 4 კლასამდე და მერე ჩადიოდნენ ხოლმე ქონდა. ეს დავიწყდა. ანუ ყველა სახლი ჰქონდა სკოლა. მარშრუტკა ხო ყავს სკოლას, ესე მიმართავენ ხოლმე. მარშრუტკა ხო ხავს სკოლას? იმით რატო არ დადიხართ? არ მოგწონთ? ანუ იცი რა, არ უტოვებენ ბავშვებს იმის საშუალებას, რომ რამე პასუხი დაუბრუნონ. თუ ვინმე შეეპასუხება, ძალიან უხეშად უგრძელებენ. არ შეიძლება ხარ ხმის.
ჯერ ეგეთი მილიონჯერ აქვთ ნათქვამი იქ თუ ადეკვატური ადამიანი შეხვდა ხოლმე ის რომ ძღოლი ბავშვს რამე შეუბნევა და შეეპასუხება და ბავშვს გამოესარჩლება ხო კარგი ახალ სკოლას ყავს მარშრუტკა რომელიც ემსახურება პატარა 5 კლასის ჩათვლით ბავშვებს მე მგონი ანუ მიყავთ მოყავთ აქ თავისი მოძრაობის განრიგი და მიმართულება და ადგილები მოკლედ რომ წავდეს სკოლას ჩვენ სკოლას მარშრუტკა 5 კლასის ჩათვლით მოემსახურებ ანუ ბარბარე და იოან ჯერბერის ბევრი ბევრი მეხუთე ნინოს მოემსახუროს მეხუთე კლასის ჩათვლით ყავს ჩვენ სკოლას მარშრუტკა მაგრამ ემსახურება არა ამ სოფლის ბავშვებს ემსახურება რომლებიც დადიან სოფლის გარეთ დაჩებივით არის ბროწეულა აკრიანი ესეთი და ბროწეულიდან მოკლედ დადიან ბავშვები და იმ რამდენიმე ბავშვ ემსახურება მარშრუტკა ეგ არ არის სკოლის დაწესებული ეგ არის გარდაბნიდან ან განათლებიდან გარდაბნიდან უფრო რა ძალიან ბევრი მასეთი დამოკიდებულების ძღოლი გადარჩა როგორც არ უნდა ითქმეოდეს ბეგვას მაგრამ არ ამგონია მასეთი იმით შორს წავიდნენ და დიდი ხანი გადარჩინენ კიდე ამოვა ვიღაცის მამას ხელში ვიღაცის ძმას ხელში როგორც მაგალითად ერთხელ ბარბარე მოვიდა გათოშილი გაყინული სრულიად გაყინული იცი რომელი პერიოდი იყო აი თოვლიც როა წვიმიანი თოვლი რომ მოდის ქარი როა და გუბეები კი არ არის აი ჭყოპი როა ამოვიდა სრულიად გალურჯებული ბავშვი, ლაშაც არ იყო რომ ამოიყვანა, მე მგონი გაკვეთილები ჰქონდა თუ რაღაცა და რომ უნდა ამოსულიყო სიტყვაზე პირველ საათზე ამოვიდა სამზე, იმიტომ რომ ფეხით მოდიოდა და აქ იყო ხუჭა, ჩემი მაზლი. იმ დროს იყვნენ მოსულები რა და ბარბარე სად ხარ მე ვთქვი, სად იყავი შვილო? და არ გამიჩერაო მარშრუტკის მძღოლმა იქ ვიჯერ ვიდექიო რამდენი ხანი გაჩერებაზეო და როგორც იქნა მოვიდაო და ცოტა იქით გააჩერაო და რომ დავსულიყავიო და ქოქა და წავიდაო ანუ ბავშვებს არ უჩერებენ იმიტომ კი არადგან ის ბავშვები რომ მართლა ეზარებათ შორს ცხოვრობენ და რაც არ უნდა იყოს მაშინ იყო ბარბარე 2 წლის წინ ვამბობ დაახლოებით ამას და არაფერი არ შეცვლი იგივე დამოკიდებულება და აუ ხუჭა გაბრაზდა ძალიან და სადღაც ცოტა ხანი იყვნენ რაღაცა და და გამოიარა ერთმა მარშრუტკამ და აიო ბარბარე მოდო აი ის იყო და იო ხუჭა წამოხდა ხუჭა წამოხდა ვაიმეო ეხლა ამას იცი როგორი მოვიდა ბარბარე იყო სრულიად ლურჯი მართლა აი ძალიან ძალიან გაბრაზება არ აი უგულო ადამიანები არიან არიან აი ესე გაბედულად ვიტყვი არიან გახსოვთ რამდენიმე ხნის წირო გითხარით მე თუ ისე უთხარი რომ რაღაცა აა გეხუმრე მე რომ მითხრა ერთ-ერთმა 20 ლარიანი რომ მივაწოდე და ისაუ თბილისში არ დაგიხურდავესო ამას მეუბნება 6 საათზე მოსულ ადამიანს რომ მარშრუტკის მძღოლი რომელიც მთელი დღის მანძილზე რავი მილიონი ფული აქვს დახურდავებული და ფიზიკურად ვერ დავახურდავე გვიან არა და 50-იან და 100-იანი კი 20-იანი და უნდა აიღო 5 ლარი ხარ ორისას ვიხდი. ხო და რა ხდება მეთქი? რამდენი ხანია დავდივარ მეთქი? რამდენი ხანია? თვეზე მეტია თბილისში დავდივარ ყოველ დღე და ყველა მარშრუტკის ძღოლს ვუხდი ფულს. ხო? თუ ეს ჩვენი მეზობელი, ჩემი მეჯვარის мама არისო რაღაცა ყველას ვუხდი. და სულ ყველას ვთვლობ რომ მივცე 2.5 იმას ეხერს. ისე მოხდა რომ ეს და ეგ უთხარი რომ პირველად გაძლევთ მეთქი ამხელა თანხას თქო. ო ამხელაც არის 20 ლარი. მაგისტანები ხურდები ელაგა ჯიბეში. და რა ხდება? არაო გეხუმრეო ისე არა. ან თუ რაღაცა და შეატყობენ რომ იქ ერთმანეთს უკან ემხრობიან. ო მე რა ჩუმდებიან თუ ვინმე მხბარა მოიღო ზედულიანი
მოხუცებთან აქ საზისყარი დამოკიდებულება. ოღონდ ყველაზე არ არის ლაპარაკი, მართლა. ხალხი უყურებს უკვე მარშრუტკის შოფრები, რომ მარშრუტკა რომ მოდის, აუ, ეს ის საზისყარი კაცია. აუ, რა კარგია ეს კაცი როა, ეს მძღოლი როა. განაყოლანი ესთები არის. და ძირითადად პრობლემა აქ ყველას იმ ერთთან. ეხოთულ დავიმახსოვრ სახელი. უდა რამდენიმე ხნის წინ ეგ ერთი გადმოიღეს. და ჩემმა ძმამ გააშვებინა მარშრუტკი და გადმოვიდა და კი უთხრა. ეს ერთხელ გადარჩიო. არავინ არ იცის ვის, როდის, რა და როგორ დაჭირდება და როცა დაჭირდეს, ელემენტარულია პატივისცემა კონდეს, ვიღაცა რომ დაგინახავს, ფუ ეს დამპალი არის, ბოდიშებს წოდე, მართლა იგი ამბობენ ხოლმე, ფუ ეს დამპალი მოდისო, ეგ კი არა თქვა, რა კარგია ეს ძღოლი როაო და რო ჩადიან და ფულს რო გადაგიხდიან, გაიხარე რომ მოგაყოლებენ, ეგ ყველაზე ყველაზე მაგარი სიმდიდრეა ეგ. ამ ცხოვრებაში რასაც ვაკვირდები, რაც უკვე ბევრი მაგალითით ჩანს და რაღაცა, მთავარი ხო ეს სხვადასხვანაირია. მთავარია ჯანმრთელობა და მთავარია პატივისცემა. ყველას ჯვარის წერია, ვიღაცა რომ დაიღუპება და გამიგია ხოლმე, რა არო? ოჰ, ბერჯელ უთხიათ, საწყალი რა კაი ადამიანი იყო, ნათელში იყოს ისის, მაგრამ სამწუხაროდ ბერჯელ გამიგია, რომ ოჰ, ჩადაღალდა? ამხელა. ოჰ. ვიღაცა რომ პატივს ქცემს, მაგაზე დიდი სიმდიდრე არაფერი არ არის. თუნდაც დიდი და თუნდაც პატარა. ისე უნდა მითუმეტეს აი ამ პერიოდში, როდესაც ბავშვებთან ესეთი რაღაცა პრობლემებია, ესე სწავლასთან გინდა იმასთან ცოტა გათამამებულები ისევ თავიანთ იმის გამო, უფლებების გამო, არასწორად გაგებული უფლებების გამო და რაღაცა, როცა ამ პერიოდში იმსახურებ ბავშვის პატივისცემას, ამაზე დიდი სიმდიდრე არაფერი არ არის. რო გამოივლი გაჩერებაზე და გალურჯებული ბავშვი რო დგა და გაივლი, აი იმას წლების მერე რა გაახსენდება და თქვენ აგონიათ მახსოვრობიდან ამოუვარდება, აპაპა, არ არსებობს. არ არსებობს. არ ამოუვარდება. თქვენ რამე დაგვიწყებიათ აი ბავშვობაში, რომ ვიღაცას გული უტკენია სიტყვაზე, რაღაცა წყენიათ, ვიღაცას რაღაცა თითი გამოუშვერია ცოტათი, დაგვიწყებიათ? არასოდეს. მე ბაღში დავდიოდი ხოლმე, რომ ერთხელ დედა და ბაბა მუშაობდნენ ხოლმე და აუცილებლად უნდა წავიყვანეთ ბაღში. ძალიან ცუდი ამინდი იყო მახსოვს და სამივენი წავიყვანეს და მე ჩემ ჯგუფში ვიყავი მარტო მე და მახსოვს რომ ვტიროდი. ამას ვამბობ ხახო, 3 წლისა ვიყავი ალბათ, მაგრამ იცი რა კარგად მახსოვს, 3 წლისა და მახსოვს რომ ვტიროდი. და ტიროდი და რადგან ბავშვები ცოტანი იყვნენ, აი როგორც სკოლაში იციან ხო, იცი ერთმანეთში რო შეერთებენ ხოლმე კლასის ბავშვებს და რაღაც. ხო, და ერთ-ერთი ჩემი ჯგუფიდან წამიყვანეს ჩემი სხვა ჯგუფში. რა ისაო, ერთად იქნებიან ბავშვები, ერთად იმაშვები იზავენო და ამ ჯგუფიდან გამოვიდა მასწავლებელი და ჩემმა მასწავლებელმა უთხრა რა, რომ ერთი მყავ ბავშვიო და შენ ხო რამდენიმე ყავსო და მოდი ერთ შემოვიყვანო.
ის თვალები მახსოვს ხალხო. ის თვალები მახსოვს. ნეტა რაღაც მოათრევდნენ. მომხედა და ესე. ყველაზე მაგარი რა არიცით? მე ამ მასწავლებელს ძალიან მეშინოდა მე ამ სიტყვების გამო. ძალიან მეშინოდა და ძალიან არ მიყვარდა. რო გავიზარდი ამ მასწავლებელთან ძალიან ბევრი მქონია ურთიერთობა. ის დღესაც ბაღში მუშაობს. და ის გრძნობა, მიუხედავად იმისა, რომ მივხვდი რომ ის აი როგორ უნდა გადახარშო და როგორ უნდა გაანეიტრალო სიტყვა ეს, ოხ რაღაც მოათრევდნენ. აი ამას რა ხსნა უნდა მოუძებნო. მაგრამ რო ხვდები ხოლმე და რო შევხვედრი ვარ, აი მითუმეტეს ბავშვები რო ბაღში დამყავდნენ ხოლმე და რაღაც და გამარჯობას ვეუბნეოდი. სანამ გამარჯობას ვეტყოდი, მე მისი სახე მიდგებოდა წინ და კიდევაც მიდგება და სიტყვები მახსენდება. აი როგორ გინდა რომ ამის მერეს დაივიწყო და მიუხედავად იმისა, რომ აი სამაგიეროს გადავხდე, არა, უბრალოდ არ გავიწყდება და არ გაძლევს ეს იმის უფლებას, რომ პატივის ცე ან გამარჯობა როგორ ბრძანდები რაღაცა ხომ, მაგრამ პატივის ცემის დამოკიდებულება არ აქვს. ეგ მახსოვს. მე სკოლაშიც მახსოვს ერთი რაღაც. დღეს ეს მასწავლებელი სკოლაში არის ისე. იმ პერიოდში მე ეს მასწავლებელი არ მასწავლებდა და უბრალოდ რაღაცა არ მახსოვს რა, პარალელური კლასის შეერთება იყო და მათი მასწავლებელი იყო თუ რაღაცა. იმ პერიოდში არ მახსოვს, ალბათ ეს ხდებოდა დაახლოებით მეხუთე მეექვსე კლასში, უფრო მეხუთე კლასში. მეხუთე მეექვსე ან მეშვიდე, აი მას ზუსტად მართლა არ მახსოვს და მაშინ ყველა მიხსნის, რომ მე მგონი მთლიანი ის გავარჩი ხახნო ამ ლაპარაკში 9 კილო. მაშინ უფრო რიდი იყო მასწავლებლის, მაშინ უფრო შიში სავით იყო მასწავლებლის, ერთმანეთი ზურგებს ვეფარებოდით ხოლმე, რომ მასწავლებელს არ დავენახეთ რაღაცა და მითუმეტეს ორი კლასი ვიყავით შეერთებულები და ეხლა რო არიან მაგალითად, რომ აი პარალელურ კლასელები ბარბარე წინაზე თქვა, თუ როდისო ჩემ პარალელურ კლასელებს კარგად კი არ ვიცნობ. ხო და კარგათაც ვიცნობდით და კაი ურთიერთობაც ჰქონდა. ნუ იყვნენ ზოგი რომ ვინ როდის ვის ექიშებოდა, მაგრამ მე საერთოდ არ მაინტერესებდა. ყველასთან ისე ვიყავი, როგორც მე მინდოდა და არ მაინტერესებდა ის ამას თუ ელაპარაკებოდა ან ეს ამას. მე ამასთანაც ვიყავი ამასთანაც. მე ჩემი საქმე არის. და მახსოვს ამ შეერთების დროს ყველანი ვიყავით რაღაცა აი რა გვიხაროდა რომ რაღაცა გაგვიცდა და ჩვენი მასწავლებელი არ და ხო იცით რაღაცა მიტრიალი მოტრიალი გადაძახე გადმოძახე და ამ მასში იყო ოღონდ შეურა წופה და რაღაცა არ მიგვიყენები ამასწავლებს და არ გაღიზიანებულა მასწავლებელი და არაფერი და ამ მასწავლებელმა თქვა რომ წაიკითხეთო რაღაცას გვაკითხებდა და რო შეგვატყო რომ ცანცარებდით ეგრეთ წოდებულად იცოდეთო რაღაც მომენტში თქვენ შეგეკითხებით უცბათო და არ ვიცი მაგ პერიოდში ჩემს მეგობარს მიტრიალებული, აი იცი როგორ ვიჯექი, წინკი არ ვიჯექი, მაგიდასა და მაგიდას შორის კედელზე ვიყავი მოყუდებული, არაფერს ისეც არ ვაკეთებ და ჩემს დაკალს რაღაცა უთხარი გვერდზე მეჭდა და დამიძახა მათიაშვილი გააგრძელეო თუ რაღაცა შემეკითხა და უთხრა საერთოდ არ ვიყავი გაკვეთილზე გონებრივად, მართლა არ ვიყავი ხოლმე, რაც არ უნდა იყოს შეიძლება არ მეპატიებოდა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მასწავლებლისთვის აი ეს არ გამომიწვევია რომ გაღიზიანებულიყო ის ჩემი საქციელის გამო და ვერ მივხვდი უცბად რა უნდა და ეს სიტყვები დღესაც მახსოვს რომ ასე მითხრა. მათიაშვილი შენნაირი რეგვენები ბევრი გამიშვი აქედან. ან ბევრს და ჩემ ხელში შენაირი რეგვენს ბევრს გაულიაო. რაღაცა ეგეთი მითხრა. ეს სიტყვა მახსოვს. არ ვიყავი პატარა. თავი დამცირებულად არ ვიგრძენი. რომ აი მაგალითად ბავშვს დაეცინა იქ ჩემს კლასელს ან ჩემ პარალელურ კლასს რომ ნახერა უფრო არა. პირიქით. მისგან აი
მის სადმი პატივისცემა საერთოდ გამიქრა. იმიტომ რომ არ ვიმსახურებდი იმ საერთოდ არ ვიმსახურებდი რომ მას ჩემთვის ეს ეთქვა, იმიტომ რომ არც მას სწავლიდა. უბრალოდ იმ პერიოდში შეერთება ჰქონდა თუ რაღაცა ეგეთი რა მოკლედ და არაფერი დამთავრდა გაიარი და დაწმებული ვარ საერთოდ არ ახსოვს, იმიტომ რომ მილიონს მასეთისთვის უთქვი ალბათ. და ჩეული მოვლენა არის იყო მაგისთვის, იყო. ეხლა იმდენად იმაშვებიან. იმ პერიოდის მასწავლებლები ცოტა ძნელია რომ გადაეჩვიონ იმას. მაგრამ მაინც დღეს მიამასწავლებელს რო ხვდები ერთი ბეწო პატივისცემა არ გამაჩნია მის მიმართ. ერთი ბეწო პატივისცემა. გამარჯობასაც ვეუბნები, მოვიკითხავ კიდეც, გაუღიმებ კიდეც, მაგრამ საერთოდ არ მაინტერესებს ის როგორ არის. მან მე კი არ ამამცირა. თავისი პატივისცემა დაამცირა წლების შემდეგ. და ჩემნაირად ძალიან ბევრი იქნება დარწმუნებული ვარ. ამიტომ ვამბობ რომ ადამიანი ამ ხელაც არ უნდა იყო. ადამიანი რა საქმიანობაცაც არ უნდა აკეთებდე. მარტო არ არის მნიშვნელოვანი რომ შენ ტოლთან იყო კარგად, შენ ზედითთან იყო კარგად. არა, აი ეს მომავალი თაობა რომლებიც მომავლები არიან და რომლებმაც უნდა მე პატივი ქცენ, უნდა დაგაფასონ. ყველაზე დიდი მნიშვნელობაა რომ მათთან გქონდეს არა იმიტომ ისეთი ურთიერთობა რომ აიცეს რომ გაიზარდოთ რაღაცა ოტუტუ არ მიყვარს. არა, აი გინდოდეს რომ პატივი ქცე. ასე რომ ნებისმიერ სფეროში მაგაზე ძვირფასი, ნებისმიერ სამსახურში, ნებისმიერ საქმიანობაში ის რომ შენს ცემპატივს და პატივს ქცემენ მაგაზეც დიდი სიმდიდრე არ არსებობს. ხო და ეს მინდოდა მეთქვა. ყოველი ხლა ამას გავრეცხავთ სიმწყალში, იმიტომ რომ წყელი არა მაქვს. და დავდგავ 10 საკლია 15 წუთი. თუ შუქი მოვიდა ოდესმე. ტელეფონს დავტენი. და ჩავწერო თვითონ კიდე. მე მგონი მოვასწრე. იმიტომ რომ დღეს დაახლოებით 2 მე უკვე 2 საათში ნინოსთან დაწავდი სამში გატყვი. თლიანობაში ლობიო კარგი აღმოჩნდა, ძალიან ცოტა ნაგავი აქვს. ეხა მეზარება თორე ამასაც უგავარჩევი, რა ბარემ გარჩევ შევინახავდი. იყოს კაცო მე რაღა უგავაკეთო. ასე რომ აბა ჰედა, აბა ხო. ეს ნაგვის პარტია. და ეხა ცოტა საერთოდ გამოვიდა, მაგიდასაც გავწმენდა. მომავალ ვიდეომდე დაგემშვიდები.